ის, რა მიმართულებაც ამათ უნდათ, რომ ჩვენ დაგვანახონ ევროპაში ცუდია. ევროპაში არის კარგიც, არის ცუდიც. მე პირადად, სადაც მქონია შეხება, 4-5 ადგილას მაქვს, ნუ გარკვეული პერიოდი ნაცხოვრები. დღესაც ურთიერთობა მაქვს. დღესაც ურეკავთ ერთმანეთს, დღესაც ვკითხულობთ. თვითონ პიროვნულად კი არა, ოჯახებით ვკითხულობთ ერთმანეთს. მე რო პრობლემა მქონდა, ერთ-ერთმა პოლონელმა კაცმა ადგა და მამაჩემს რო კითხა ბექა სად არის რა შვება, რო უთხრა მამაჩემმა რომ რაღაც პატარა ინციდენტი მოუვიდა და ვერ მუშაობს სახლშია, დანაზოგი აიღო და მომიტანა და წამოდი იყიდე მანქანა და გააგრძელე მუშაობაო. მაგას საქართველოში დამერწმუნეთ, რომ აი არ ვიცი, ვიღაც პოლონელს ვამბობ, იმიტომ ვამბობ ვიღაც, რომ ანუ ხო არ იყო ახლობელი. არ იყო ახლობელი, არ იყო არც დედმამიშვილი და არც ოჯახის წევრი და ცოტა ცუდად გამომდის, მაგრამ ეხლანდელ სიტუაციაში მაგ ხელა თანხას საქართველოში ფაქტიურად ვერ იშოვი ერთი ადამიანით.